Sagamshuto bisa, dges or shabatia da traditsioulad Rustavi 2-is ghamis etershi tken uqurebt gadatsemas Sporttime, romelsats tsarmogidgen Tbilisi 2015-is saorganizatsio komiteti. Dges visaubrebt saqlosno sakheobebis shesakheb da vidre tsarmogidgen chvens numrebs, modit nakhot chvens mier spetsialurat momzadebuli reportaji da davitsqot saubari studiashi. Პირველ მარტს სტამბულში საქართველოს წყალბურთელთა ნაკრებმა ისტორიული გამარჯვება მოიპოვა. Ორი მატჩის ჯამში თურქეთის ნაკრები დაამარცხა და პირველად ქართული წყალბურთის ისტორიაში ევროპის ჩემპიონატზე კონტინენტის 12 საუკეთესო ნაკრებთან თამაშის უფლება მოიპოვა. ევროპის ჩემპიონატი 14-27 ივლისს უნგრეთის დედაქალაქ ბუდაპეშტში გაიმართება და საქართველოს ა ჯგუფში რუმინეთის, მონტენეგროს, საბერძნეთის, იტალიისა და რუსეთის ნაკრებების წინააღმდეგ ითამაშებს. Ეს არის დროთა განმავლობაში პირველად გასვლა. ეს იყო ძალიან დიდი ხნის ჩავარდნის და ფაქტობრივად წყალბურთის მოქმედების პერიოდის შემდეგ 5 წელიწადში გასვლა ევროპაზე. 12 გუნდში მოხდით საუკეთესოში. ეს არის ძალიან დიდი შედეგი და მე მგონი ამ გუნდს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს, იმიტომ რომ მოგზევს ახალგაზრდები, ძალიან კარგი ბიჭები და თუ ესე გაგრძელდა ყურადღება წყალბურთის მხრივ და ჩვენ თუ ესე გავუძლებთ გვარდიში, მე მგონი ძალიან ბევრი კარგი შედეგი გველისკიდა. შანსებზე წინასწარ ნამდვილად ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ ძალიან კარგი იქნება თუ ჩვენ იმ მისიას შევასრულებთ, რაც იმას ქვია, რომ სოფლიო ჩემპიონატზე მოხვდეთ. კარგი იქნება თუ რუსეთის ნაკრებთან მივახცევთ მეოთხე თამაში რუსეთის ნაკრებთან და ასევე შანსები გვაქვს რა თქმა უნდა რუმინეთის ნაკრებთან. ამ წარმატების შემდეგ ქართული წყალბურთით ევროპაშიც დაინტერესდნენ და საქართველოს ნაკრები სპანიკ მატჩების ჩასატარებლად ისეთ მაძლიერმა ნაკრებმა მიიწვია, როგორიც ესპანეთია. გუნდი ბარსელონაში დღეს გაემგზავრა და ამ ქვეყნის ნაკრებთან სამ ამხანაგურ შეხვედრას გამართავს. ესპანეთიც ევროპის ჩემპიონატისთვის ემზადება. ეხლა სპეციალური პროგრამით ვამზადებთ ეს ბოლო 2 თვე ევროპის ჩემპიონატამდე. არის სერიოზული დატვირთვები, გაიზარდა დატვირთვები ძალიან და ბიჭები უძლებენ ამ დატვირთვებს, რაც იმეც გვაძლევს, რომ მათი დონე საკმაოდ აიწევა. ადრეც ჰქონდა დატვირთვები, მაგრამ ეხლა უკვე ცოტა მეცნიერულად მიუდექით. ინსტიტუტი მუშაობს ამ პროგრამაზე, ინსტიტუტის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, ამ დარგის სერვი ხელმძღვანელი და ამ პროგრამით ვაგრძელებთ მუშაობას. გუნდში საკმაოდ კარგი განწყობაა. ნაკრების ერთ-ერთი მწვრთნელი იოვან პოპოვიჩი ამბობს, რომ კარგად შეისწავლა ქართული მენტალიტეტი და იცის, რას ელოდება გულშემატკივარის საკუთარი ნაკრებისგან. გამოცდილი წყალბურთელების გვერდით რამდენიმე ახალგაზრდული ნაკრების წევრიცაა. ბექა ქავთარაძე კი მიუხედავად მისიასაკისა, გუნდის ძირითად მოთამაშედაც მოიაზრება. ჩემს ძალიან დიდი გამოცდილება იქნება ამ ევროპაზე მონაწილეობის მიღება. ძალიან სერიოზული გუნდები არიან ჩვენ ჯგუფში. უდიდესი გამოცდილება იქნება ჩემთვის, არა მარტო ჩემთვის, პირველად ვასპარეზობთ ეროვნული ნაკრები და იმედია წარმატებით გამოვალთ და ჩვენ ქვეყანას მოუტანთ კიდევ ერთ წარმატებას. ძალიან კარგად ვიცნობ ქართულ მენტალიტეტს და ისიც კარგად ვიცი, რომ თქვენი გულშემატკივარი მაქსიმალისტია და ნაკრებისგან მხოლოდ გამარჯვებას ითხოვს. ეს კარგია, მაგრამ რეალობაც უნდა გავითვალისწინოთ. საქართველოს ნაკრები ახლა იბრუნებს საკუთარ ადგილს და ვფიქრობ, გუნდს შეუძლია რამდენიმე შეხვედრის ძალიან მაღალ დონეზე ჩატარება. ამისთვის ძალიან ბევრი უნდა ვიმუშაოთ და დაგეგმილი ამხანაგური მატჩებიც უნდა გამოვიყენოთ. ბარსელონაში გუნდს შეუერთდებიან ნატურალიზებული წყალბურთელები: დამირ ცრეპულია, მარკო ელაჩი, მარკო ელეზი და მარინო ფრანიჩევიჩი. ნაკრები 13-17 ივნისს ავსტრიის, ხოლო 27-29 ივნისს თბილისის საერთაშორისო ტურნირებზე იასპარეზებს. ბოლო საწვრთნელო შეკრება 5 ივლისიდან მონტენეგროში იქნება. 11 ივლისიდან კი ბუდაპეშტში ჩავლენ. ორში მიფრინავს გუნდი, ორშივე ჩამოფრინდება ჩვენი 4-ვე ლეგიონერი. შემოგვიერთება და ევროპის ჩემპიონატის დასრულებამდე ჩვენთან იქნებიან. თბილისში ჩამოვლენ, ერთად გაივლიან მთელ ამ მოსამზადებელ პერიოდს. ერთი პრობლემაა, რომ საქართველოში არ არის ღიაუზი, ეს საკმაოდ სერიოზული პრობლემაა, რადგან ჩვენ გვიწევს დახურული აუზში ვარჯიში და დახურული აუზიდან ღიაუზზე გადასვლა არის ზოგადად არის პრობლემატური, რადგან საკმაოდ რთულია დახურულიდან ღიაზე თამაში, ვიდრე ღიადან დახურულს. აი ეს პრობლემაა. ნაკრების წარმატება და ქართული წყალბურთის მზარდი პოტენციალი კი გახდა წყალბურთის ხარდაჭერის, წყალბურთის განვითარების ფონდის პრეზენტაციის საფუძველი. პრეზენტაცია თბილისის ივენთ ჰოლში გაიმართა და მას მოქმედი და ვეტერანი წყალბურთელები, სხვადასხვა ფედერაციების წარმომადგენლები და სამთავრობო დელეგაცია პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით დაესწრო. ქართულმა წყალბურთელებმა პრეზენტაციაზე ხარდაჭერის დაპირება მიიღეს. ვერ შეუდგავართ სპორტ სამსახიობას, მაგრამ
Իսկ մեդիտի նաբիջևի, այդ ձելվադիա պրոցեսի, այուցի լելի է, ծկալբուրդիս խարդաչերիստույս, այս արի պիրոլ եկ շի ինպրաստուկտուրիս գանույթարեպա, հերոնուլի չեմպիոնատիս դա ախալգազուրի չեմպիոնատեպիս օրգանիզեպա Իվենտ խոլշի ծկալբուրդիս խարդասաչերի կլիպիս պրեզենտացիած գայի մարդա, կլիպիսա դա իդեիս ավտորի, պասա փոցխի շույլիա, կլիպիս սախելիա, կաղթի ծկալբուրդիս խարդամջերի։ Ախալի գամարդիվովիս Հոգորդիցի դունգրետիս դետակալակշի գայի մարդե բավաշտ այուրոպիս չեմպիոնատիս պինալուրի ետապի, դա սադաց սաղուկ այտուսը գունդև շորիս ծակարթոլոս նակրեմի ծարի, թորմետ գունդ շորիս վարդ չոյներած ուդավոտ ձալիան դիդի միղծ Հանի ադավ խետոտ ռաշեմատ գելուբա դա այսրով դա պրեմիեր մինիստրիս դա պիրեպաց մովիսմինետ, դա դարձունել բուլիարով գանույթարեպիստի սխալբուրծ ագոտափերի գակետև, բախլակի հիալուրատ ջերի գադավիտետ ուշողոտ մզադեպաս է, միտորով Եսպանետ լեպտաներթատ մովիմզադեպիտ, դա զոգադատ ես ռոգոր մի ուդիոր թայմ պինանուրի էտապիսակին։ Մոգեր սենեպը դղես Սակարտելոս նակրեմի, հոգվ գայիմ գզավրա Եսպանեչիմ, սատաց էրտոբրի վարջիշեպս գամարդավս Եսպանիտիս նակրեպթան, տրադիցիվլատ Եսպանիտիս նակրեպի, ես էրտերթի ձլերի նակրեպի է, Եվրոպաշի, դա էրտիկույրիտ, էրտատի վարջիշեպեն, մարդալի գայրբենց, այուցիլելի է գունդեպի չվենի գունդի իխոս սաղուկ ետեսո պարմաշի, չվեն մողթիտ աջգուպշի, աջգուպշի մոնացիլ է բերը Հումինետիս, Աբերձնետիս, Իտալիս, Հուսետիս, Մոնտենեգրոս գունդեպի. Դա չվեն է շեղծելի դա, էխլա այուցիլելի արո, չվեն գուպշի դավամտգիցոտ չվենի թավի ու չվենոտ ռաշեգույցելի է կարտվել էպս, դա ամիսատույս չվեն գոյլապերսուակ ետևտ։ Չվեն առամարդո եսպանի չի, անալոգի ուրատ թորմետ գունդեպը, խոյլապերիք էտտեպա, իմի սատվեսրով գունդի մոմզադեպ բուլի շեղթտես ամե Եվրոպիս։ Դա պսիկոլոգոր ու ասրիս ապատայիս տվիլիս սարջորիս ուտումներից զալիամի շելովանյած, ասլիս ծին, ասերտուկ չինետիս գունդեպ է, չինետիս չամոդիս խուտի դրիթադր է, սատաց չինետիս նագրեպտանած գեկնեպա, այս վարջիշեպի, խոլո խուտի դան թերտմետ իմնիսանդը, Սակարտելոս նագրեպը գայանք զարնեպա չերնգորիաշի, թե իքի դա բիրդաբեր Հանդենա դիդի այս սխահովա մակշեպ թխոշի, ադապիր ալբատ գարեմո սխահարի ապսոլը դուրատքով։ Սուրս դիղ սխագարեմովա սխաներատ արի ժանգվա դիմիցոտ է բուլի սխաներատ արի մզե գասատվալիստին է բելի դա բերի մոմինտը։ Եխլա դասակարգի առապերի գոգստա, այդկատ ռաղաց խողա գեգմեց խոս սախավ տալբատ մայինց է խարը։ Չվենտուս ամգունդեպի դան ռիալուրի արով իրոլի թամաշի է Հումինետան,
და ჩვენ აუცილებლად რუმინეთს სერიოზული წინააღმდეგობა უნდა გავუწიოთ. არ ექნებათ რუმინელებს ევლი თამაში. მართალია ჩვენ ესეთ შეჯიბრზე პირველად მონაწილეობთ. მართალია რომ თბილისში ჩვენ შესარჩევში რუმინელებთან წავაგეთ, თუმცა სამი პერიოდის განმავლობაში ვიგებთით. ხო, ну, то есть თანაბარი თამაში იყო. ამიტომ ყველაფერი შეიძლება და ყოველთვის პირველი თამაში ყოველთვის რთულია. დაწება ხო, მაგრამ სადღაც ჯობდა ალბათ ვიღაცა ძალიან მაგარ ფავორიტა ყოფილიყო პირველი და მეორე ცოტა შესულიყვნენ, მაგრამ რუმინეთთან გვექნება ესეთი სერიოზული, ყველასთან სერიოზული თამაში გვექნება, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ რუმინეთთან და რუსეთის ნაკრებთან შეერკინებას. რუსები რამდენ წარნო ვიზახოთ რომ სპორტ და პოლიტიკა ეს უნდა გამიჯნოს შემდეგ მან არ გამოდის ხოლმე როგორც ესე გასაგებიზებების გამო. კარგი, რა ვიცი, გულშემატკი ვარი, გვეყოლება იქ თუ არა, არის ტურები რამე ხალხს ვისაც ენდომებაც ამოსვლა რომ შეძლოს წარდება თამაში. ვიცით, არიან გულშემატკივრები, რომლებიც ფიქრობენ ჩამოვიდნენ და ესრონ დაახლოებით 50 კაცი მე დღეს უკვე ვიცი, ვინც ჩამოვა და ხო, სივრცეში 50 კაცი შეძახილებით უკვე საქმეა. კი. ალბათ, კარგი და 50 ქართველის შეძახენი. და ალექსი, მოგიძოცეთ თავიდან და მართლა ძალიან მნიშვნელოვანია განვითარების ფონდის ჩამოყალიბება, პრეზენტაცია, რომელიც გამართა ივენთხოში, საკმაოდ მასშტაბური და ამდენის სტუმარი. ჯერ მოდი დავიწყოთ თავიდან, ეს იდეა ზოგადად საიდან წამოვიდა და რას აპირებთ მომავალში? რაში რა არის თქვენი პრიორიტეტები, რა იქნება? იდეა წამოვიდა იქიდან, რომ როგორც ჩვენ თქვი, მაქსიმუმი მიღწეულია ამ ეტაპზე ქართული წყალბურთის მიერ და ახლა ამას ჭირდება განვითარება, შემდგომი ნაბიჯები უნდა იქნას გადადგმული. სახელი შესაძლოა მოხდეს. ხო, განვითარების ფონდი, რა თქმა უნდა, წყალბურთის და მე ჩემი სპეციალობიდან გამომდინარე, ბრენდინგის და მარკეტინგის სპეციალობიდან გამომდინარე, გამოთქვი სურვილი, რომ ასე ვთქვათ, რაღაცნაირად გვერდში დავდგომოდით ქართულ წყალბურთს და აი ჩამოყალიბდა, შეიქმნა ეს იდეა, იმიტომ რომ კარგი გამოცდილება არსებობს, როგორც ეძახიან, კარგი кейსი არსებობს ქართული რაგბის განვითარების, როგორ მიდიოდა ის ნაბიჯ-ნაბიჯ, რა კეთდებოდა. მე მაგ პატივი რომ მიმეღო ამ პროცესებში მონაწილეობა და შესაბამისად ახლა ვცდილობთ რომ ეს გამოცდილება გადავიტანოთ წყალბურთის მხარეს და შესაბამისად წყალბურთის განვითარების ფონდი შეიქმნა ერთადერთი მიზნით, რომ ეს არის ფაქტიურად ქართული წყალბურთის მარკეტინგის და გაყიდვების დეპარტამენტი, მოდი ასე ვთქვათ, იმიტომ რომ მიუხედავად მთავრობის ხარდაჭერისა, რაც რაზეც ძალიან დიდი მადლობა უნდა უთხრათ ალბათ ჩვენ მთავრობას, იმიტომ რომ არსებობს ეს ხედვა, რომ წარმატებული სპორტერებს დაუდგნენ გვერდში. გარდა ამისა საჭიროა თვითონ სპორტმა, ამ კონკრეტულ შემთხვევაში წყალბურთმაც იზრუნოს საკუთარი განვითარებისათვის და მოიძიოს ამის თანხები. სამწუხაროდ ყველაფერი თანხებზეა მიბმული. შესაბამისად მინდა ვთქვა, რომ ასევე ხა კერძო ბიზნესი ნამდვილად ესე პირდაპირ ვალდებულიც არ არის, ხო, რაღაც მოვიდეს და გეხმაროს. კეთილნებაა ზოგადად. კეთილნებაა და აი ჩვენ არ გვინდა მარტო კეთილნებაზე ვიყო დამოკიდებული. შესაბამისად წყალბურთის განვითარების ფონდი იმუშავებს, რომ შეიმუშაოს ისეთი საქმიანი წინადადებები, სადაც ქართულ ბიზნესმენებსაც დაანახებენ მათ ინტერესს და კეთილნებასთან ერთად ეს იყოს საქმიანი ურთიერთობა, სადაც ორივე მხარე ისარგებლებს. ხო, იმიტომ რომ ბიზნესი მაინც ბიზნესია და შესაბამისად მასაც სჭირდება რაღაც უკუგება. ასევე ძალიან კარგი ურთიერთობა არსებობს ქართულ რაგბში, ასე თქვათ, ნატახტარი და ქართული რაგბი ფაქტიურად ერთად. ხო, ეს ის არის, ასოცირდება უკვე. გვერდი, ასე თქვათ, განვითარდნენ, გაიზარდნენ და შესაბამისად ჩვენც ახლა ვცდილობთ, ახლა მიდის სასპონსორო პაკეტების შემუშავება ჩვენი მხრიდან. თუ რას შევთავაზებთ ბიზნესმენებს? ანუ ვივარაუდოთ, რომ მომავალი სეზონიდან, ასე ვთქვათ, უფრო მეტი ფინანსები ჩაიდება. უნდა ვივარაუდოთ, იმედი ვიქონიოთ, მოდი ესე ვთქვათ. იმედი ვიქონიოთ, ეს ერთი და მეორე, ჩვენმა პრეზენტაციამ იმდენად წარმატებით ჩაიარა, მაინც ეს კარგად ორგანიზებული იყო, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადაუხადო სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს PR დეპარტამენტს თავის სრული შემადგენლობით აი ამ ონიზიების ორგანიზებაში მხარდაჭერისთვის. ძალიან დაგვეხმარნენ, დიდი მადლობა მათ ამისთვის. აი ამ პრეზენტაციის შედეგად უკვე
რაღაცები გამოჩნდა, რისი წინასწარ იყო. ისეთი ხალხი იყო, რომ წინასწარ არ გვიდა თქვა, თუმცა მიმდინარეობს ახლა მუშაობა კონკრეტული მოლაპარაკება. მეჯერა რომ მონდომება თუ იქნება, ეს საქმე გამოვა. Ну, კონკრეტულ დაკონკრეტებას არც მოგთხოვთ. და ისე თქვენთან გადმოვალ, მე თან დაჯილდოვდნენ, მე ვიცი ეს ადამიანები, ვინც ლაბურის განვითარებას წვლილი შეიტანა. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტია, აღნიშნა უბრალოდ სტიმული არის, ელემენტარული. საპატიო ელჩების წოდება მიენიჭათ მათ და გადაეცა შესაბამის სიგელები და სხვათა შორის ეს არ დამთავრებულა, ის ადამიანები, ვინც ჩვენ გვერდში დაგვიდგებიან და საერთოდ წყალბურთის გამზირის ფონდის სტრუქტურა სამუშაო ასეთია. ჩვენ გვეყოლება წყალბურთის ელჩები, ბიზნესმენები, საქმიანი ადამიანები, რომლებიც დაგვეხმარებიან სხვადასხვა კომპანიებთან ურთიერთობების დამყარებაში. შესაბამისად ეს სტატუსი მათ ექნებათ, რაც მე მგონი საკმაოდ დიდი მოტივაციის მიმცემია. ევროპაზე ზერტიურ თამაშ თუ მოიგეთ, კიდევ უფრო ადვილი იქნება საუბარი მერე, მოდი ესეც უნდა ვაღიაროთ. შედეგები მაინც ყველაფერს აკეთებს. აი ხა როცა ბურაგბები სოფლოთაზე გადიოდნენ, ბავშვების რაოდენობა კეთრად იზრდებოდა. ეს უკვე რამდენჯერ მოხდა. ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ აი ევროპის ჩემპიონატის თამაშებს რომ ნახავთ, ეს ბუმი ასე ვთქვათ გაგრძელდება და განვითარება ექნება წყალბურთს. და სურათაც მინდა შევეხოთ 2015 ახლოვდება, ვემზადებით ინტენსიურად, მთელი ქვეყანა არის ჩართული აი ამ საქმეში და რა ვიცი, ამ როგორ ვემზადებით. ვიცით რომ კარგი შედეგები ჰქონდა ათ ქართველმა ცურავეს დუბაის საერთაშორისო ოტუმნეზე, ესე იგი 3 ოქრო, 5 ვერცხლი, 3 ბრინჯაოს მედალი. ანუ რაღაცა პერსპექტივები გვაქვს, ხო? კი, როგორ არა, აუცილებელია საწყალოსნო სახეობაში პირველ რიგში არის ცურვა. იმიტომ რომ ვერც სახეობაში ვერ გამოხვალ, ვერც წყალბურთს ვერ ითამაშე, ვერც წყალში ხტომაში ვერ შეხვარ და ვერც იქრომლ ცურვაში. ამიტომ ყურადღება ექცევა ამ სახეობას ცურვას, იცით რომ 2015 წელში მასპინძელ მასპინძლობს საქართველოს ამ ოლიმპიურ ფესტივალს. ერთ-ერთი სახეობა ეს არის ცურვა და ჩვენი სპორტსმენები ემზადებიან ამ სახეობაში. ვფიქრობთ, რომ რამოდენიმე მედალი იქნება ამ სახეობაში. და კიდე მინდა აღვნიშნო ის, რომ ტრადიციულად ქართველებს წყალბურთი ეხერხებათ. ამიტომ არის ქალაქები, სადაც ტრადიციულად ყოველთვის იყო ეს საცურაო უზები და დღეს მიტოებულია რა. ხო, ეგ ისეთ თემაა, ეგ უნდა ბათუმი, ქუთაისი. შეიძლება ელემენტარულად აუზი უნდა იყოს რა, მეთომეთეს დღე ბათუმში. ამიტომ აუცილებელი რაღაც ბაზის სახითან ამ ბაზას გამოიყენებს არა მარტო წყალბურთელი, არამედ სხვა სახეობის სპორტსმენები. აი ევროპაში ხო არ დანერგილი ბაღებში, სკოლებში აუზებს. ანუ პირველ ნაბიჯებს იქ დგავენ ბავშვები, წყალს იკეჩვენ, უფრო მეტი შანსია რომ მე ცურვა და წყალბურთით განაგზოს თავისი. თუ სპორტ არ გამოვიდა დიდი სპორტსმენი, არ არის აუცილებელი ჯამთელი ადამიანი იქნება და ეყარება სპორტი. შანსაღი ცხოვრებით იცხოვრებს, ხო? ცურვაში ოპტიმიზმის საფუძველს გვაძლევს ის, რომ ძალიან ძლიერი შემადგენლობა იყო დუბაიში. მათთან კონკურენციაში ამ ბავშვებმა მედლები მოიპოვეს. Ну, რუსთან გოგინაშვილი, ირაკლი კვარაცხელია, მერი მულაძე ემზადებიან სწორედ ამ 2015 წლის ოლიმპიური ფესტივალისთვის. რა ვიცი, ეს ძალიან დიდი ყურადღების ცენტრში მოექცევით და შეგა განსაგებია, რომ ოლიმპიური ფესტივალია და ოლიმპიადის დევიზი კი ვიცით, მაგრამ მაინც მედლები მოგება, მაინც ერთგვარ სტიმულს აძლევს. იგივე აი ალექსი ბრაძეც ისაუბრა სპონსორებთან ურთიერთობაში ძალიან გვეხმარება. ძალიან ძირდება წარმატება და ეს წარმატებები ალბათ ყველაზე სწრაფად და ყველაზე ეფექტურად ეფექტიანი წარმატებები უნდა მოვიდეს სპორტიდან, ჩემი აზრით. და მოგეხსენებათ 2014 წელში აგვისტოს თვეში ახალგაზრდული ნაკრებიც ეთამაშებს ევროპის ჩემპიონატს ახალგაზრდებს შორის, თბილისი იქნება მასპინძელი. ჩვენ უკვე ვიცით ის ჯგუფი, სადაც იასპარეზებს საქართველოს ნაკრები, ეს არის იტალიის, საბერძნეთის, თურქეთის ნაკრებები. იოლი არ იქნება. ხო, არა, იოლი არ იქნება იოლი, მაგრამ ისევ ქართველებს მოუწევთ დამტკიცება, რომ ეს სპორტის სახეობა, მათთვის საყვარელი სახეობაა და ყოველთვის ქონდა ქართველებს მიღწევები ამ სპორტში. ტრადიციები გვაქვს ახლა ეგ. ტრადიციები გვაქვს 2014 წელი წარმატებული გამოდგა ქართული წყალბურთისთვის, ესე ვიტყოდი. როგორც ეროვნული ნაკრები, ასევე ახალგაზრდული ნაკრები მონაწილეობს ევროპაზე. ანალოგიურად მიმდინარეობს უკვე მზადება ჭაბუკებს შორის მაისის თვეში იმყოფებოდნენ აზერბაიჯანში, მინგეჩაურში, სადაც ჩატარდა ალიევის
თასი. Ak chuenva tsqalbortelebi mesame adgilze gavidnen aris zalyan perspektivuri akhalgazdebi 6-dan 8 ivnis tbilisi chatardeba nodar gvakharias traditsiuli tasi sadats qovel tsels vatarev chuen ak monatsilebi iknebian polonetis qazakhetis ukrainas da sakartvelos ambebia kargi ambebia ras tavari kargit vam optimistur noti davasrulot moutsvelat velodebit Starts Europe's Championship. Там გარწმუნებული ვარ, ღირსეულად გამოვალთ. Ეხლა ყველა თამაშის მოგება და გასვლა და ჩემპიონობა სხვა თემა ალბათ, თუმცა ყველა თამაშის მოსაგებად მუნდი მოედანზე გავა, დაუში ჩავა. უბრალოდ წარმატებებს გვისურვებ, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის, ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილში კი ჩვენი სტუმარი იქნება მიხეილ ყავალაშვილი, რომელიც საკუთარ პროგრამას წარადგენს სპორტაემის ეთერში. გრძელდება ჩვენი გადაცემა თქვენ უყურებთ Sport Times და გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი გახლავთ მიხეილ ყაველაშვილი. დღეს შედგა მისი ფეხბურთის განვითარების პროგრამის პრეზენტაცია. საკმაოდ ისეთ ვითარებაში ჩაიარამ ყველაფერმა. ნახოთ ჩვენ ახლა ჩვენს მიერ მოზადებული რეპორტაჟი და შემდეგ უკვე მიხეილ ყაველაშვილთან ერთად დაბრუნდებით ეთერში. ვეტერანი ფეხბურთელები ყოფილი თანაგუნდელები თბილისის დინამოსა და ეროვნული ნაკრებიდან საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები და პოლიტიკოსები დღეს მიხეილ ყაველაშვილის ქართული ფეხბურთის სტრატეგიული განვითარების გეგმის პრეზენტაციაზე შეიკრიბნენ. სტუმართა შორის იმყოფებოდა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრი ლევან ყიფიანი, რომელიც ყაველაშვილთან ერთად ორგანიზაცია ჩვენი ფეხბურთის თანადამაარსებელია. ყიფიანი ამბობს, რომ ის როგორც მინისტრი მზადაა ყველა მხარის წინადადება მოისმინოს. დღეს ჩემთვის თანაგზობა არის ყველა იმ პიროვნების მიმართ, ვინც ფეხბურთზე ფიქრობს და თქვენ მიმართაც, იმით რომ თქვენი ყურადღება და თქვენი აქტიურობა თვალშისაცემია, აქედან გამომდინარე, მიშა შემი გულშემატკივრობა არ ჭირდება, მიშა თავის თავად განვლო თავისი ცხოვრების გზა, როგორც გავლეს სხვა პიროვნებებმა, თუ იქნებიან ესეთი მომავალში. ამიტომ თავარია ჩვენ მივაგდოთ იმ ფორმულას ფეხბურთის განვითარებისა, რომელიც არის და რომელსაც ითხოვს ჩვენი საზოგადოება. პრეზენტაციას წინ 30-წუთიანი ფილმი უძღოდა, რომელშიც ვეტერან ფეხბურთელთა ერთი ნაწილი შექმნილ სიტუაციასა და გამოსავალზე საუბრობდა. ფილმში წარმოდგენილი ვეტერანი ფეხბურთელები ამბობენ, რომ ყაველაშვილს ქართული ფეხბურთის განვითარების სწორი ხედვა გააჩნია და მას მხარს საპრეზიდენტო არჩევნებშიც დაუჭერენ. გზებიც არსებობს, მონდომება არის, ეხა პროგრამის პრეზენტაცია იყო დღეს და მე მგონია, თუ ყველაფერი კარგად წავიდა და გეგმიურად შესულდა ის პუნქტები, რაც ამ პროგრამაში არის მიდიდებული, რაღაც დროთა განმავლობაში ალბათ ჩვენ ფეხბურთსაც ეშველება. აუცილებელი არის, რომ მიშა ყაველაშვილმა კენჭი იყაროს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის არჩევნებში და მეცაც ვიტყვი, რომ მისი მომხრევი ვიქნები და თანაგუნდელიც ვიქნები, თავისთავად მომუნდე გავყვები ამ საქმეში. ძალიან საინტერესო პროგრამა წარმოადგინა ქართული ფეხბურთის განვითარებისთვის. პირველ რიგში ჩვენ როგორც აღნიშნე, გასატარებელია ძირეული ცვლილებები, რომ ბავშვთა ფეხბურთს მიექცეს ძალიან დიდი ყურადღება ნაკრებების დონეს და ესე შემდეგ რა. მთლიანი პროგრამა ძალიან მომეწონა და თუკი მიშა გადაწყვეტს, რომ ფედერაციის კენჭი იყაროს პრეზიდენტობაზე, მე მომხრე ვიქნები მისი. ეროვნული ჩემპიონატის კლუბების წარმომადგენლებიც საკმაოდ მრავლად ესწრებოდნენ პრეზენტაციას, რომელზეც ფეხბურთის ფედერაციის წარმომადგენლები არ ყოფილან. ზესტაფონის მთავარი მწვრთნელი გია გეგუჩაძე მიიჩნევს, რომ ყაველაშვილის პროგრამა შესრულებადია და მისით უნდა დაინტერესდნენ. არარეალური არაფერი არ მომისმენია. აქ არის ხედვა გადმოცემული პირადად მიხეილ ყაველაშვილის, რომელიც მე ძალიან მომეწონა სიმართლე გითხრათ, მაგრამ ალბათ ყველაზე უფრო ძალიან ის მოწონს და ის מחარებს, რომ ეს ყინული დაიძრა, ჩვენ დავიწყეთ საუბარი ფეხბურთზე, ფეხბურთის გარშემო მის პრობლემატიკაზე და მე ძალიან ჩვენური ბევრი გადაწყვეტილება ვნახე, რა თქმა უნდა, ახლა ამ პროგრამას ალბათ უნდა ჩავუღმავდეთ და უფრო გავაანალიზოთ. დღევანდელ პრეზენტაციაზე ყაველაშვილს დიდი მოლოდინის მიუხედავად საკუთარი კანდიდატურა ოფიციალურად ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის მომავალ არჩევნებზე არ დაუსახელებია. მანამდე მან ქართული ფეხბურთის განვითარების მისეული ხედვა წარადგინა. ნახეთ, რა ხდებოდა დღეს.
მიხეილ ყავაშვილი იყო ეს მოლოდინი, რომ ის გააქტიურდებოდა, გამოჩნდებოდა და ეს დროს დადგა და დღეს იგი ჩვენი გადაცემის სტუმარია. დიდი მადლობა, მიხეილ, რომ მოგზავდით ჩვენს გადაცემაში. საკმაოდ ისეთი დატვირთული დღეები გაქვთ. პირველი კითხვა ალბათ ყველას, რომელიც აინტერესებს, არის ნიშნავს თუ არა ეს ყველაფერი იმას, რომ თქვენ უკვე შეგვიძლია ჩაქთვალოთ ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტობის კანდიდატად. მოგესალმები დიმა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მანამდეც მქონდა ამ კითხვაზე პასუხის გაცემის საშუალებაც. ჯერჯერობით თარიღი არ ვიცით არჩევნების, 2015 წელს არის, რომელ თვეს არის ეს, აქ ამას მნიშვნელობა, როგორც კი დაინიშნება თარიღი, შემდეგ ალბათ მივიღებთ გადაწყვეტილებას გუნდთან ერთად, როგორ და რა სახით წარუგეთ საზოგადოების წინაშე. ისე რომ ჩემი აქტიურობა არა დღეს დაიწყო და უკვე საკმაო დიდი ხნის განმავლობაში ხანის წინ დავიწყეთ აქტიურობა იმისთვის, რომ გაგვაჩნია კარგი გაგებით ამბიცია იმის და პასუხისგებლობა, რომ არსებული სიტუაცია და მდგომარეობა უკეთესობისკენ შეიცვალოს, ამის ამბიცია გვაქვს. მაგრამ უშუალოდ ჩემი კანდიდატად დასახელება ამ ეტაპზე, მოდი დავეგოდოთ თარიღს და ამის შემდეგ მე მე ჩემას ფიქრობ, რომ ეს დროის ამბავია ხოლმე ხოლმე თითქმის დარწმუნებული ვარ ამაში. კი ბატონო, კარგი პროგრამა, რომელზეც ჩვენ წლებია უკვე საუბრობთ ხოლმე და უკვე ჩამოყალიბებული სახით დღეს წარუდგინეთ საზოგადოებას. დიახ, და მიმაჩნია, რომ ეს უფრო მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე, ვიდრე ჩემი კანდიდატად დასახელება, იმიტომ რომ ეს ქართული ფეხბურთის სტრატეგიული განვითარების გეგმა ქვია ამ დოკუმენტს, რომელიც შევქმნით ჩემს მეგობრებთან ერთად. საკმაოდ შრომატევადი სამუშაო გავწიეთ თითქმის ბოლო თვეების მანძილზე. მინდა საზოგადოებას განუცხადო, რომ ვერ შექმნი სტრატეგიას, ხედვას, თუ არ აქვს არსებული რეალობის ანალიზი. დავიწყეთ ზოგადი, ასე ვთქვათ, თითქმის ყველა სეგმენტს ფეხბურთში. ესე ზედაპირულად ყველა ვხედავთ, რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაა დაწყებული ბავშვთა ფეხბურთი კლუბები, ნაკრებები, მსაჯები, ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. ყველგან თითქმის, მაგრამ ამის აღწერა ჩასხომე კლუბების უდი მდგომარე, ანუ ამას ყველა ესე ზედაპირულად ყველა ვხედავთ, მაგრამ ამის აღწერა, სიღრმისეული ანალიზი ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ჩემთვისაც და ჩვენი გუნდისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემებს შევეხეთ კიდე უფრო მძიმეს, რაცაც არ ველოდი, მაგრამ ეს არის რეალობა და უნდა კონდეს იმის ძალა, რომ ეს ყველაფერი გამოვასწოროთ. ზუსტად ამას ემსახურება ამ დოკუმენტის შექმნა. შევისწავლეთ, არ ვიცი რამდენად შესაძლებელი იქნება ახლა ეკრანზე ამ ყველაფრის ჩვენება, მაგრამ ერთი მარტივ ნუ რეგრესი, როგორც აქ არის წლების მიხედვით 2002-დან 2012 წლებში, როგორი კლება არის მასობრიობის და თითქმის ყოველ წელს 300 და ბოლო წელს თითქმის 650-მდე ზუსტად ფეხბურთელი შემცირდა. რა არის კიდე თითქმის თავიდან მე განსაზღვრავ და გეტყვი ჩვენთ იმა, რომ ეს სტრატეგია იწყება, ასე ვთქვათ, ზოგადი მიმოხილვა, პრობლემების დიაგნოზი, შემდეგ უკვე გადავდივართ, მაგრამ სანამ გადავალ თვითონ რა უნდა გაკეთდეს და როგორ უნდა გაკეთდეს ეს პრობლემები, ყველა ასე ვთქვათ, ბავშვთა ფეხბურთი შეეხება საფეხბურთო სკოლებს და ასე. ვინ მუშაობდა კონკრეტულად? ამიტომ ისეთი რაღაცა რაღაცა სპეციალისტების თითქოს იყო, დიაგრამებით არის რაღაცა მოცემული და ასე შემდეგ. ეს არის ხა მარტივი გასაკეთება. რა თქმა უნდა, დიმა, იმიტომ რომ მარტო საფეხბურთო სამყაროში ნამდვილად და დღეს თანამედროვე ფეხბურთში შეუძლებელია სხვა დარგის სპეციალისტების გარეშე, რაიმე და ხედავთ ყველა, ხო? ასე გუნდები და განვითარებული ქვეყნების ფეხბურთი როგორი სტრაფი ტემპით მიიწევს წინ და რა, ასე ვთქვათ, მიმაჩნია, რომ ფეხბურთი ერთ-ერთი არა თუ მარტო სპორტში, არამედ მთლიანად ყველა სეგმენტს უსწრებს წინ, ესეთი შტაბეშტილება სტოვებს. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ აქო პრობლემების დიაგნოსტიკა, აი ეს ანალიზის შესახებ, რაც გელაპარაკი, აქ ჩამოთვლილი არის მთლიანად საფეხბურთო, ასე ვთქვათ, ბენეფიციარები ვინ არიან, ხო, ვთქვათ, 13 რამდე ფეხბურთელები, კლუბები, საფეხბურთო სკოლები და ასე შემდეგ. აქ არის კიდევ, ვთქვათ, მაგალითად, გადასახადის ხელმისაწვდომობა, პრესტიჟი და мотиваცია, განათლების სისტემის კოორდინაცია, ტურნირების სისტემა, სელექცია და ასე შემდეგ და მნიშვნელოვანი, აი პირდაპირ რომ შეხედავ ამ სურათს, ასე ვთქვათ,
პრობლემა ყვითელი ფერი არის და ცვავე პრობლემა და როგორ ჭარბობს აი ეს მიოტრიალებ მე და როგორ ჭარბობს ეს ანუ ესეთი შედეგია თქვათ ამ კლევების წითელი ფერი არის ცვავე პრობლემა ყვითელი პრობლემა და თეთრი ნუ ჩავთავლოთ რომ არათუ კარგია ნუ არ არის პრობლემა მაგრამ ნუ კარგზე ანუ ეს რაღაცებიც არის მაინც რაც არ არის პრობლემა არა რა თქმა უნდა კი მაგრამ ეს ამის ეხლა აქ ამის ნუ არა წითელი ფერი ისე ჭარბობს რომ უკვე მანდ ცოტა ესეთი მომენტია უფრო მნიშვნელოვანია დიმა რა თქმა უნდა პრობლემები ისედაც ჩანს და მანამდე დასაწყისში ვახსენე ეს პრობლემები ყოველას თვალწინ არის მოსელ მაგრამ მნიშვნელოვანია სტრატეგიაზე როცა ვლაპარაკობ სტრატეგია გულისხმობს ანალიზის გარეშე სტრატეგიას ვერ და ვერ შექმნიდი სტრატეგია ხედვა რომელიც უნდა არსებობდეს უნდა დაისახო ამოცანები შეიძლება მისია რა არის მისია რა უნდა იყოს მისია მისია არის ავაღორძინოთ ქართული ფეხბურთის ტრადიციები დავნერგოთ ინოვაციური სიახლეები და მიღწევები ქართულ საფეხბურთო კულტურაში მუდმივად მოვიაზრებოდეთ წამყვანი საფეხბურთო ფორუმების მონაწილედ. ეს მოკლედ შემიძლია გიხსნათ, ნუ გასაგები არის რა თქმა უნდა. მოკლედ ისე თქვა მინდა, ქართული ფეხბურთის ტრადიციები არც მე შემიქმნია და არც ჩვენ ეს ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, ხნის დაწყებული და შექმნილია, რომელსაც ყველა ესე ვეტრიფით და შევხარით, მაგრამ დღეს ეს ქართული ფეხბურთის ტრადიციები, ეს ტრადიციული ჩვენი თამაში, სტილი, სახე, კულტურა, ხო, ეს ამას ძალიან უშენას ჩულება უნდა თან. არა, ძალიან დაშორებული ვარ თითქმის ამას ვტირით ყველა, ძველი გულშემატკივრობა ახალი ყველა ამას მივსტირით, ხო, მაგრამ ეს ქართული ფეხბურთის ტრადიციები, ხო, უნდა მოხდეს ამათი შერწყმა, აი დავნერგოთ ინოვაციური სიახლეები. ამ ქართული ფეხბურთის ტრადიციებთან ერთად უნდა დაინერგოს ინოვაციური სიახლეები თანამედროვე ფეხბურთში დღეს რა სიახლეებიც არის იმის გარეშე მხოლოდ წარსულით ვერ იხემძღვანელებ. რაც კი აი ახლა დღეს თითქმის აი ესეთი წყვეტა არის თანამედროვეს თქოს ახალს ინოვაციურს ვერ გეგმავთ იგეგმება სხვა ქვეყანაში არ იმის მთელობა რომ კოპირება მოხდეს ან მოხდა სხვადასხვა კლუბები ახერხებენ თქვა სხვადასხვა თქვა ესპანური თქვა ჰოლანდიური რა ხო ეხა ეს სისტემაში მოქცეული ყველაფერი და ალბათ ადვილია თქვა ერთ კლუბში შეიძლება მაგრამ კი კოპირება ეს ვერ გადაწყვეტს ძალიან პრობლემა შეიძლება რაღაცა სახით რაღაც პრობლემას უპასუხოს მაგრამ მენტალიტეტს უნდა მოერგოს ალბათ ჩვენსაც რა შენი უნდა შექმნას შენი უნდა კონდეს და თან ის შერწყმას ამის ამის პასუხი არის ზუსტად რომ ეს არის რამდენად ყველაზე მნიშვნელოვანი ფინანსურად რამდენად ღია ვერეკი ყველაზე მნიშვნელოვანი ამ სტრატეგიაში არის ჩვენი ხედვით არის მიზანი რა უნდა იყოს სტრატეგიის მიზანი საერთაშორისო სტანდარტების ფეხბურთელის აღზდა რას გულისხმობს თიმა ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ სტრატეგიულ დოკუმენტში საერთაშორისო სტანდარტების დონის ფეხბურთელის აღზრდა ჩვენ უნდა აღზარდოთ ფეხბურთელი რომელიც ყველა აი ვინც არის წამყვანი საფეხბურთო ქვეყნები არც ერთს არ ჩამოვარდება და ყველას გაუწევს კონკურენციას ეს არის ჩვენი აი ხედვა და მნიშვნელობა მართალია რომ ბოლო აწლეულია უკვე ვერ ხდებიან კარგულებს რატო ამ რეალობაში არა თიმა ამ რეალობაში ვიძახი და რატო არის მნიშვნელოვანი შეიძლება სხვა ქვეყანაში სხვა მიზანი იყოს მთავარი თქვა და შეიძლება ჩემპიონატის გაძლიერება, ნაკრები გუნდის გაძლიერება, საბავშვო ფეხბურთის გაძლიერება. ჩვენ ავიღეთ ზუსტად საერთაშორისო სტანდარტების ფეხბურთელის აღზრდა. ეს მიზანი თუ შესრულდება და შესრულდება, მაშინ ყველა ამ სეგმენტს ბავშვთა ფეხბურთს ხო მაგრამ წეღა რაც ჩამოთვალეთ იმის გარეშე როგორ აღზრდით ამ ფეხბურთელს? ჩემპიონატის განვითარება შეიძლება სხვაგან იყოს და ჩვენთან თუ ჩემპიონატი არ განვითარდა ფეხბურთს როგორ აღზრდით? აი საინტერესო დოკუმენტი, იმიტომ რომ ამის შემდეგ მოდის ამოცანები. ამოცანები მიზანი და ამოცანები. 4 უფასო ელიტარული საფეხბურთო აკადემიის შექმნა, 20 უფასო საფეხბურთო სკოლის შექმნა, 300 კვალიფიციური მწვრთნელის მომზადება, 40%-ით ფეხბურთელთა რაოდენობის ზრდა, 7 ფეხბურთელის სკოლა ევროპის ტოპ ლიგებში, ესპანეთი, ინგლისი, გერმანია, იტალია. ხო და ეხლა ლოგიკურად კითხვა მოდის ფინანსებზე, ხო 4 უფასო ელიტარული აკადემიაში ღერ ძალიან მაგრად. ეს არის როგორ უნდა გავაკეთვლილი? შემდეგ 5 წელიწადში არ დამამთავრებინე ბოლოს საინტერესო უნდა იყოს თქვა. მეტო გთხოვეთ რომ საყვანძო მომენტები თქო დროში საყვანძო 2020 წლიდან ეროვნული ნაკრების დიდ საფეხბურთო ფორუმებზე სისტემატიური მონაწილეობა. ეხლა გადავალ სადაც იმიტომ დრო არ ყოფნის და კიდევ საინტერესო ასე ვთქვათ საგზაო რუკას საგზაო რუკა დავარქვით ამ სტრატეგიაში რომელიც ყველაზე საინტერესო არის. ეს არის 10000 საათის პრინციპი. ეს არ არის მარტო ფეხბურთი, ეს არის, ვთქვათ,
პიროვნება ადამიანი მოზარდი ბავში, რომელიც ირჩევს პროფესიას და ხდება პროფესიონალი. აი მთელი ეს დროის მანძილი არის დათვლილი ამ 10000 საათის პრინციპის შოლებით. აქ არის მონაკვეთები ამ საგზაო რუკაზე, საიდანაც იწყება ხალისიანი დასაწყისი კარტობისა და ხალისის შემცველობით ისო რატო არის ძალიან საიტურო შემდეგ ისწავლე საფეხბურთო ამბანი, შემდეგ ჩამოყალიბდი და განვითარდი. მერე გადადიხარ უკვე აი უკვე გაიმყარე ცოდნა, განვითარდი სულ ყოფილი, ჩაუყარე საფუძველი საფეხბურთო კარიერას. ისწავლე შესრულება, მოუყარე თავი მიღებულ ცოდნას და გამოიყენე, გააღრმავე და დახვეწე ტაქტიკურ სტრატეგიული ცოდნა. ისწავლე იყო პროფესიონალი, რას გულისხმობ. თითქოს მარტივი ჭეშმარიტებია ხო? არა, ეს მარადიული, ასე თქვათ, კითხვა გახდა ჩვენთან. რა გვეშველება, როდის გვეშველება, რატო არის ჩვენი ასაკობრივი ნაკრები რაღაც წარმატებას ახდენს მერე ეს. ხო, ხო, ეგ კითხვა არის, რაღაცა წლის მერე რატო ვეღარ განისი პროგრესი. არის ზუსტად იმის პასუხი, ვინც კი ამას შეისიცხორცებს. მე მაგალითად, ჩემთვის მე როგორც ხო პროფესიონალი ფეხბურთელი, ჩემთვის ეს გასაგებია, მაგრამ აი რა მინდა გითხრათ იმა. ზუსტად არეული ეს მონაკვეთები, მაგალითად მე ისწავლე იყო პროფესიონალი და იცხოვრე როგორც პროფესიონალმა, მივაღწია 29-30 წლის ასაკში. როცა ამ რუკის მიხედვით და სადაც აი ესე სტაბილურად ვითარდება 17-18 წლის ასაკში იღებენ ამ ცოდნას და ზუსტად იგივე არის, სადაც ხალისიანი დასაწყის, როცა ვიძახით და არაკვალიფიციური მცნელია, უცოდინარი და საერთოდ არ სწალია, ხო? ბავშვ შენ ხალისით, ანუ საწყის ეტაპზე, რასაც ასწავლი ხალისით, გართობის სახით უნდა მისცე, ხო? შემდეგ, ანუ ძალიან საინტერესო არის ეს საგზაო რუკა, რომელიც ამ ეს შესიცხორცებული უნდა იყოს ყველა სპეციალისტის, მაგრამ არა, დიმა, რატო ვიძახი? თუ ამას ეს ამ ცოდნით ხარ გამშველული, ხო? და ამ სისტემაში ხარ. ცნელი, ფეხბურთელი, მენეჯერი, თუ ამ სისტემაში ხარ, მაშინ ეს არ დაგვემართება, რომ არ გაგვიმართლა, აი შანსი ქონდა, რატო ვართ ესე დღეში, თუ ამას მიუყვებით და ეს მოცემულობაა. ხო, მაგრამ ისრაელზე მაინც არ გაგვიმართლა უნდა ვთქვა რა. რასაც უყურეგული გაგვისკნა ყველა. გაგვიმართლა, მაგრამ თუ ავიღებთ აი ამას, რატო ვაწვევი, ესე უხეშად რომ ვიკითხები, რატო ვაწვევი? როცა ეს ცოდნა გაქვს, გამშვა ეს კარგად იცი, ხო? თვითონ იმ ფეხბურთელს ისწავლე იყო პროფესიონალი. აი მაშინ ესეთ კითხვას დაგისვამ და ისწავლე იყო პროფესიონალი. მუდმივად იყავი ორიენტირებული ფეხბურთზე, 100%-ით იყავი ჩართული ვარჯიშსა და თამაშში, იყავი კონკურენტუნარიანი. აი მე და შენ ახლა ავდგეთ და დავიაროთ ყველა. თუ კიდე წარმატებული კლუბები, 18-მდელები და რამდენ ფეხბურთელს ნახავ აი ესეთ განწყობით. 100%-ით რომ ვარჯიშზე არის მობილიზებული, მუდმივად რომ ორიენტირებულია ფეხბურთს და ფეხბურთი ცხოვრობს, სხვა რამით არ ერთობა და კონკურენციას როგორ გადასაზღვრეს ხო? კი. და აი ამას ყველაფერს ამ სეგმენტებს რო გაივლის, აუცილებლად მივიღებთ პროფესიონალს და ის პროფესიონალი, რომელიც აი ხო უგებთ რა, მოუგე თქვა ესპანეთს 19-ში, მაგრამ ზუსტად ამაში ჩამორჩები ჩვენ არ უჭირს მონაკვეთებს მიდის და შენ შეიძლება აი ამ ცოდნით რომ იზდებიან ჩვენი ფეხბურთელები, მაშინ უკვე გვექნება პრეტენზია და იმიტომ აქ 2020 წლიდან თუ ესეთი ფეხბურთი თუ არა ეს ფეხბურთელები იქნებიან ამ ცოდნით გამშვალული, ჩვენ ზუსტად შეგვი ეს იქნება პასუხი ამ პროგრამის საფეხბურთო სამყაროს მიერ მიღების შემთხვევაში. ეხლა თქვენ იქნებით პრეზიდენტი, არ იქნებით კანდიდატი, იქნებით თუ არ იქნებით, ეს მეორე თემაა, თქვა უახლოს მომავალში. პირველი ნაბიჯები რა უნდა იყოს? აი პირველი დღე ვთქვა, რომ დაიწყეთ ამ პროგრამის განხორციელება. აი მაყურებელმაც რომ ზუსტად გაიგოს. ეს არა, მაყურებელმა ზუსტად რომ გაიგოს, შენ შეხყავს შეესტომაში და უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არის სტრატეგია, ეს არის ხედვა, ეს არის პროგრამა. სტრატეგიის შემდეგ უკვე ჩამოყალიბდება კონკრეტული, დაიწერება კონკრეტული გეგმა. რა თქმა უნდა, ზუსტად იგივე ფორმატით ჩვენ ვაგრძელებთ. ზუსტად იგივე ფორმატით სიღრმისეულად ამ პროგრამით, იმიტომ რომ პროგრამას კიდე სხვა დატვირთვა აქვს. ფინანსებზე მკითხე. აუცილებლად უნდა იყოს თლიანად შესწავლილი. ჩვენ არ ვიცით ფედერაციას რა შემოსავალი აქვს ფეხბურთში. ზედაპირს ამბობენ ყველაფერს და გამჭვირვალეა. არა, ზედაპირ ესე პრობლემებზეც გელაპარაკეთ. დიმა, პრობლემებზეც ვილაპარაკეთ და ყველა ვხედავთ რომ პრობლემებია, მაგრამ ესე შესწავლილი, აი ეს დიაგნოსტიკა რაც განახე ყველა სეგმენტში, რა პრობლემა არის? ზუსტად ანალოგიური უნდა მოხდეს ფინანსური თვალსაზრისითაც, რა შემოსავალია, რომ იმის მიხედვით ზედაპირულად გვაქვს ჩვენ ინფორმაცია და ზუსტად იქიდან გამომდინარეა ეს, როცა დავიწყე 4 აკადემიის შექმნა, არის ეს შესაძლებელი და განსახორციელებელი. ასე კარგი რა იქნება, თუ გაკეთდა 4 დეტალური აკადემია.
პრობლემი. რატო ვიზის ის რატო აი როგორც ეს საგზაო რუკა არის დიმა ასევე უნდა იყოს ანალიზის შემდეგ სტრატეგია, სტრატეგიის შემდეგ პროგრამა და შემდეგ ამის განხორციელება. აი ეს არის მთავარი, რომ ნაბიჯ ყველა სამწუხარო ბოდიში. დიდი ეთერი, აი ხო ხვდებით ამას რა ჭირდება, დიდი საფეხბურთო გადაცემა და ალბათ ბევრი ადამიანი ვინც ისაუბრებდა ამაზე. გასაგებია, ყველაფერს ვერ მოასწრებთ, მაგრამ მე მინდა ერთი კითხვა დავსვა. თქვენ გაქვთ სულ ყოველთვის ჩვენ საუბრობთ ხოლმე, ჩვენთან რაც იყო ეთერში ესაუბარი, საარჩევნო გარემო არის ძალიან მნიშვნელოვანი ფედერაციის პრეზიდენტის არჩევნების დროს. დაზუსტებით ვიცით, რომ რევა ზარველაძე აპირებს ბრძოლას, ვლადიმერ გუცაევი ასევე გამოთქვა სურვილი. კახა კალაძემ, რომელიც თქვენი მეგობარი თანაგუნდელი იყო და დღეს ხელმძღვანელია მთავრობისა, მან განაცხადა, რომ კობიაშვილი მიიღეს მონაწილეობას არჩევნებში. საფეხბურთო კულუარებში უკვე არის საუბარი, თქვათ, რომ ყიფიანი ყველაშვილის ტანდემი, ასე ვთქვათ, ლობირებაზია ლაპარაკი, კალაძე კობიაშვილი, არველაძე ეკეთ არის ბიოცი ჭინაო, თქვათ, მოქმედი ფედერაციის პრეზიდენტი, ამაზე რას ეთქვით? როგორ მივახციოთ, რომ სრული ისეთი გამჭვირვარე წარსულზე შეთანხმებულები ვართ, უკვე მაგაზე ლაპარაკი, რომ იყო ბევრი დარღვევები და არა მხოლოდ წინა არჩევნებზე, თქვათ, მანამდეც ბევრ არჩევნებზე. დიმა, ჩემი პასუხი ამაზე ზუსტად ეს არის. ეს არის პასუხი, არ ვარაუდებზე და ვთქვათ, მითქმა-მოთქმაზე გამიჭირდება. რა თქმა უნდა, გუსირებს ეს აზრი და იქნება საქართველოს. ამას ვერ ვარყოფთ, მაგრამ ნუ უნდა შევძლოთ გადართვა ზუსტად ამ საკითხებზე, რა პრობლემებია და როგორ ვესახება ამის მოგვარება, რა გზებს ვირჩევთ და ვინ მე სვავ ამ კითხვას. გარდა იმისა, ვიქნები თუ არა კანდიდატი, რა მნიშვნელობა აქვს? მე ფეხბურთში მოღვაწე ადამიანი ვარ და ვერავინ ვერ ამიგზავნებს ფეხბურთზე ლაპარაკს, ხო? გასაკვირველია. ეს მოთხოვნა თავისთავად იქნება ყველაშვილი რომ მიჯეს, ყველაშვილს მოთხო, კი, შენ მოდიხარ, გინდა პრეზიდენტობა, გინდა ამ პრობლემების გამოსწორება, რა გაქვს? იმეცვალი. გააცანი საზოგადოებას, გითხარი, რა გზით მოდიხარ, რა გინდა, როგორ გინდა და ასე შემდეგ. გადავიტანოთ მთავარ პრობლემებზე. ამ ეტაპზე მიმაჩნია, რომ ეს მე ვასრულებ იმას, რასაც პირდები ხოლმე საზოგადოებას. მუდმივად იყო ეს კითხვა, აბა გვანახე რა საკეთებ, აბა გვანახე რა საკეთებ, აბა გვანახე რა საკეთებ. მივდივარ, ეს არ არის სრული, ასე ვთქვათ, უკვე ხო, ეს არის სტრატეგია, როგორც თქვი, კი, რა თქმა უნდა. თუმცა ნათლად იკვეთება მეორე პროგრამის უკვე დაბიჯებით. არა, დიმა, ზუსტად აქ არის მნიშვნელოვანი, რომ არ შევცდეთ და კიდევ ისეთი ზედაპირული რაღაცა შედეგებზე ორიენტირება გავაკეთოთ. არც ერთი პროგრამა ერთ წელზე და ორ წელზე გათვლილი არ არსებობს. ნებისმიერი წარმატებული კომპანია იყეთ, რასაც კი გეგმავენ და რა პროგრამაც ეთდება, მინიმუმ 5-6 წელზე იგეგმება მისი განხორციელება. შეუძლებელი, მით უმეტეს ჩვენს აი ამ რეალობაში. ეს პროგრამას, ამ პროგრამას იცნობენ, თქვათ, იგივე ფედერაცია მოქმედი დღევანდელი, თქვათ, იგივე ვლადიმერ გუცაევი და სხვა. ეს ჩვენ ღია ვართ, ამიტომაც მოხდა პრეზენტაცია და ჩვენ ყველასთვის ღია ვართ, ჩვენ ყველა ნა შეფასებები საინტერესოა. შეფასებებს დავეხო. დღეში უკვე ხო უნდა დავეხო. შეფასებებს დავეხო. დღია ეს არ არის, ასე ვთქვათ, როგორ კი დოგმა, რომ გინდა თუ არა ეს გაითვალისწინე და გინდა თუ არა ჩემი თქვა სტრატეგია გაითავისა და ეს არის. აქ ეხა რო არ მოგეწონოს, ესეთი არაფერი არ არის, ხო, ფაქტია ეხა, რა თქმა უნდა. ეს ჩვენი ხედვა, შენ უნდა შეგეძლო, შენ როგორც ვთქვათ, ნეიტრალურ ჟურნალისტს და პიროვნებას შეგეძლოს შედარება სხვა ვთქვათ, ანალოგიური სტრატეგიის იმას შეიძლება არ კონდეს საერთაშორისო სტანდარტების დონის ფეხბურთელის გაზდა მიზნად. სხვა რაღაცას ფიქრობენ, კლუბების განვითარება. კლუბების განვითარება დააყენოს თავარ საკითხად, ან ბავშთა ფეხბურთი დააყენოს ჩემთვის, ეს არის და ახსნილი მაქვს, რატომ არის ჩემთვის ეს. კი ბატონო. რა ვიცი, ეს მინდა რომ, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე შედგენილი დოკუმენტი, რომელიც მოგიტანებ. არა, ესეთი ვთქვათ, სიღრმისეული სტრატეგიული დოკუმენტი, ვთქვათ, მე არ მენახავს ფეხბურთში ჯერ ჩვენთან, ჯერჯერობით და ველოდებით. ეს პირველი ნაბიჯი არის და სხვათ შორის ხო მე არ ვიტყვი, მეც არ მენახავს. წლებია მე მგონი შენ გადაცემაში ხშირად ვკითხულობდით. ვანახეთ ერთი, რაც რაგა თქვენს გეკითხებოდით ხოლმე სხვათა შორის მაგას და ჩვენ ვიყავით. ჩვენ იყავით ხო, ოპოზიცია ასე ვთქვათ. ვიძახთით რომ ჩვენ რომ წარვდგებით, რომ იქ ჩატარდება სამართლიანი არჩევნები, ჩვენ წარვდგებით ჩვენი, ასე ვთქვათ, სტრატეგიით და გეგმით, მაგრამ არ კეთდებოდა ეს და ვინც მოდიოდა, ის ჯერ მოდიოდა და მერე
რომ ეკითხებოდით სად არის პროგრამა, არ მე აპირებდნენ იმას პროგრამის. კი ბატონო, რა ვიცი, ძალიან სამწუხარო, მართლა ძალიან დიდი დრო ჭირდება ამ ყველაფერს, იმედია რომ იქნება მე ფორმატი შესაბამისი ალბათ. დიმა, ჩვენ არ ჩერდებით, იმიტომ თქვი ამას განვავრცობთ აუცილებლად, იმიტომ რომ ამაზე მნიშვნელოვანია, სტრატეგიაზე მნიშვნელოვანია შემდეგ სრულყოფილი პროგრამის დადება და შემდეგ მისი განხორციელება. ეს არ უნდა დარჩეს ქაღალდზე და ეს არ არის რაღაც არაფრის მომცემ სურვილებზე შექმნილი სტრატეგია. არა, კონკრეტიკა ყველაფერი ფაქტებზე დაყნობით. საზოგადოება რთულია ახლა. ხო, ნუ აქ მცირე ფორმატში საზოგადოებას ტელევიზიით. კი, მაგრამ მიზანი ჩვენი მაინც მიღწეულია ინტერესი გავაღვიძოთ ეს. ინტერესი გავაღვიძოთ. ძალიან კარგი. ინტერესი გავაღვიძოთ, ალბათ ბევრი დაინტერესდება, ბევრი მოგთხოვთ ამ პროგრამას. და გაეცნობა ყველა და რა ვიცი მე მაინც ვთვლი რომ მე ჩემი სურვილი მაშინაც ეს იყო და ეხაც ეს არის რომ ეს ყველა ადამიანი ვინც ჩვენ დღეს აქ ზოგადად ვახსენეთ თქვენს უბრალოდ ახარ და ხვები ვახსენეთ კიდევ ბევრი აღარ ჩამოვთვლი ხა აი ერთიანობა რაღაცა ერთლოვნებას ისე იქნება როგორმე მივახციოთ მომავლისთვის მაინც არაფრის გამოგონება არ გჭირდება თუ ასე ვთქვა თუ არა დაინიშნება თარიღი ხო რა თქმა უნდა გამოიკვეთებიან კანდიდატები არასდროს არ გავგზავნოთ ხო თუ ვიქნებით ვინმესთან გაერთიანებული ან ცალკე ან რა ფორმით წარდგებით ზუსტად ეს არის ღია ეთერი სადაც აინტერესებს საზოგადოებას ჩვენ ყოველთვის ვზათა ვართ არა ხო მე მახსოვს ადრე წლების წინ ეთერი რომელსაც არაფრის მომცემი არ გამოვიდა საბოლოო ჯამში იყო ესეთი სიტუაციები ყოველთვის უკან არ დაგვიხებია ყოველთვის ვზათ ვიყავით განგვეხილა იმიტომ რომ ყველა ჩვენთაგანზე მთავარი ზუსტად ფეხბურთი არის, რომელიც ესე ძიმე დღეში არის და წლებია, აი რა გვეშველება, რა გვეშველება ზახილით ვარ და მარადიული კითხვა გახდა თითქოს რა გვეშველება, რა გვეშველება. მე მჯერა რომ გვეშველება და მე მჯერა რომ ის გზას, რა გზასაც დავადექი მე ჩემ გუნდთან ერთად ეს არის სწორი გზა და ვინმე უკეთესზე უნდა იფიქროს და ამის ესე თუ ჩემი დამხმარე არა ჩემი დამხმარე ფეხბურთის დამხმარე უნდა იყოს თქვენ ჟურნალისტები საზოგადოება ყველა უნდა გავაქტიურდეთ იმიტომ რომ ეს ვინმე კონკრეტულ პიროვნებებს არ ეკუთვნის ფეხბურთი ეკუთვნის ყველას და ყველაზე ასე ვთქვათ მასიური მოვლენაა და ყველასთვის საყვარელი სახეობა რომელიც აგერახს ჩემ სოფლიო ჩემპიონატი იწყება და შენ იქნები თავად და მთელი საზოგადოება მოწმე თუ რა ზალა რა განვითარდა სოფლიო ჩემპიონატი განსაკუთრებულია კარგი ძალიან დიდი მადლობა მიხეილ ყავდაშვილი გახდა ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი რომელსაც ქართული ფეხბურთის სტრატეგიული განვითარების გეგმა სახელი არ მიხსენებია ტალანტების ფაბრიკა წარადგინა და რა ვიცი ჯერი საფეხბურთო სამყაროზეა გულწრფელად გისურვებთ წარმატებას მადლობა ჩვენ ამით გემშვიდობებით მომავალ შაბათს პორტოემი კლავ იქნება ეთერში დაგვავიწყდა ეს ტალანტების ფაბრიკა ხო არ მიხსენები რა ტალანტების ფაბრიკა მაგრამ ეხლა ვამბობ ტალანტების ფაბრიკა ეს უწყობით გემშვიდობებით ნახვამდის ორ შაბათად მადლობა